რეკომენდაციები ვით დაავადებათა კონტროლის ცენტრისგან დაიცავით ჰიგიენა და სხეულის მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში მიმართეთ ექიმს. სამთარში ვირუსების გავრცელების რისკი იმატებს, თუმცა სტატისტიკა საგანგაშო არ არის. თუ გასულ წელს 100,000 მოსახლეზე ინფიცირების 200 შემთხვევა დაფიქსირდა, წელს 160 შემთხვევა აღრიცხეს ექიმებმა. თებერვლის ბოლოს სტატისტიკა შესაძლოა გაუარესდეს, თუმცა დაავადებათა კონტროლის ცენტრში გვაიმედებენ, რომ ეპიდემიის საფრთხე არ არსებობს. სიტუაცია არის ჩვეულებრივი, როგორც ყველა ზამთარში გრიპი არის, ეს იმას არ ნიშნავს, ეხლა რომ გავრცელებული არის, ვისაც დაემართება, იმან ყურადღება არ მიაქციოს, იმიტომ რომ თუ დამძიმდა, შეიძლება ძალიან მძიმე შედეგები მივიღოთ, ამიტომ თავარი არის, თუ გვაქვს გრიპის მაგვარი დაავადება, არის მაღალი სიცხე 38.5-ზე მეტი, ერთი დღე მაინც ბავშვი აუცილებლად ექიმთან უნდა მივიყვანოთ, ხოლო დიდი შემთხვევაში 3 დღე თუ არის ასეთი მაღალი ტემპერატურა, აუცილებელია რომ ექიმთან ნახოს. სუბუქი ავადმყოფები ნოივლიან სამსახურებში და სკოლებში ნუ გაუშვებთ ბავშვებს, იმიტომ რომ ისინი აუცილებენ, ვინც სუბუქად არის ავადმყოფი.